საზღვრის პრობლემები, დავით გარეჩი ჩამდგარი აზერბაიჯანელი მესაზღვრეების სტიქიური უბედურება, დაღუპული ადამიანები, რითი ამ დროს ქვეყნის პრეზიდენტი დაკავებული. ის მილანში საყიდლებზე იმყოფება. ფოტოები გადაღებულია 14 მაის მილანის ცენტრში, მონტე ნაპოლეონეზე, სადაც ყველაზე ძვირადღირებული მაღაზიებია განთავსებული. სლოვენიაში მილანში შეერთებული შტატები, ეს იმ პრეზიდენტის მარშრუტია, რომლის ქვეყანაც სტიქიის ზონაა და რომლის მინისტრებსაც ის რამდენიმე დღის წინ საკუთარ ქვეყანაში მოგზაურობისკენ მოუწოდებდა. ქვეყნის პირველი პირის მილანის ცენტრში ყოფნის ამსახველი ფოტო მასალა მიხეილ სააკაშვილის მიერ ფაშისტურ ელემენტად მოხსენიებულმა ალიამ გამოაქვეყნა. გამოცემის ინფორმაციით პრეზიდენტი მაღაზიებში საყიდლებზე იმყოფებოდა. ვერ დავასახელებთ საიდან და ვინ მოგვაწოდა ფოტოები, რაც შეეხება იმას, თუ როდის არის გადაღებული ფოტო, ფოტოს აქვს მითითებული გადაღების თარიღი, სადაც თვალნათლივ წერია, რომ ეს არის გადაღებული 14-ში. პრეზიდენტის მილანში ყოფნის ფაქტს მისი ადმინისტრაციაც ადასტურებს. პრეზიდენტი სააკაშვილი გაემგზავრა, როგორც გითხარით, შეერთებულ შტატებში, ევროპის გავლით, სადაც სხვა ლიწყება სამუშაო ვიზიტი. გადაფრენის მარშრუტი კი ითვალისწინებდა რამდენიმე საათიან გაჩერებას მილანში. მეცხრე არხის შეკითხვას გამოიყენა თუ არა პრეზიდენტმა ეს რამდენიმე საათი საყიდლებისთვის, პრესპიკერის მხრიდან ასეთი რეაქცია მოჰყვა. მე ვთქვით, რომ ცოტა უფრო კორექტულები ვიყოთ კითხვის დასვის დროს, ხომ? ორთაჭალის ტრაგედიიდან ორი დღის შემდეგ პრეზიდენტის მილანის მაღაზიებში გამოჩენას ფილოსოფოსი ზაზა ფირალიშვილი არაადეკვატურს უწოდებს. მამადაშვილი ზოგადად მიაწერდა ქართველებს ცხოვრების უმიზეზო სიხარულს, თუმცა კი ამაში შეხედოთ დადებითვისებას ეს ქართველებისაც, თუ ამან გადაგარჩინა, მაგრამ როდესაც ეს უმიზეზო სიხარული ცხოვრების არაადეკვატურობაში გადადის, მაშინ მაპატიეთ და უკვე თვითგადარჩენაზე არ არის ლაპარაკი. ეგრეთ წოდებული საშოპინგო მივლინებების გამო პრეზიდენტმა სულ რამდენიმე დღის წინ მინისტრები დატუკსა და მოუწოდა მოიქცნენ ისე, როგორც გაჭირვებული ქვეყნის ხელისუფლება შეეფერება. საქართველოში გაიცენეთ ცოტა მეტი ბიჭებო და გოგოებო რა. იცით, თქვენ ხوار წარმოიდგინეთ მართლა, რომ ემირატების შემოსავლები გვაქვს, ან უკვე სინგაპური ვართ. რა დროს აქეთ იქით ცენობა? გაზეთში გამოქვეყნებული ფოტოებიდან რამდენიმეზე მიხეილ სააკაშვილი ცნობილ შვეიცარიულ საათებს ათვალიერებს. ფენერაის საათების ცნობილი ბრენდია და მის მაღაზიებში ფასები $2000-დან $235,000-მდე მერყეობს.